ჩვენ ამ ლაპარაკს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, რატო? საზოგადოება სოლიდარული არ არის, ჩემო კარგო, რა. უკვე მეტწილ ადამიანს ღირსება და ზნეობა შელახული აქვს და არც აპირებს. აი მიუმართავ ზუსტად ამ საზოგადოებას. რომ მოგშივდებათ, მერე დაიწყებთ იმაზე ფიქრს, რომ თქვენი ბავშვი გამოკვებილია, თქვენ მუშაობთ თუ არა. ან ვინახართ დასაქმებული, ან რაზე ფიქრობთ, ან როგორ რა გინდათ რომ გააკეთოთ. კარგად დაფიქრდით. ზნეობაზე აქ აღარ არის უკვე ლაპარაკი. ზნეობას კუჭი რო აგატკიებთ და ბავშვი რო ესე დაგჭება და ფინანსურად რო გაგიჭირდება და რო ვერ გადაიხდით დენს, გას, რო ვერ გადაიხდით, მერე დაფი თქვენთან უნდა დაიჩოქოს მაინც და მაინც იმ მაკლემა, რასაც გაჩაჭირი ქვია. მაგის გონზე მოდი და სოლიდარობა გამოუცხადეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ უჭირს დღეს საქართველოს და ძალიან უჭირს.